მაგრა დავიღალე რა. რო მარტო ჩემზე არის, მე რო რაღაცას ვდებ და ვიღაცას რო ვასაპორტებ, ანუ გვერდში უდგევარ მეზღებს საპორტებში. აა თუნდაც ხო ჩემზე იწყებს შენ ამას რატო? იმას რატო? რის გულიზე? ჩემს გარდა აქ არის კიდე 15 კაცი, ან 10 კაცი რავი, ხო? ამ 10 და უჩი. სხვებზე კი არის, სხვები ერთმანეთს კი არეუნებენ. იმინა ჩემზე არის რა, მე რო ვიღაცას ანუ ხარს დაუჭე. რატო? აი შოქში ვარ რა. დავიღალე რა, მართლა რა. ერთი და იგივე თემის, ერთი ეგ არის, მეორე აზრის დაფიქსირება კიდე რა. არ მოინტერესებს მართლა. შენ გაინტერესებს? ვიცი. დუმილი სიმართლის ნიშანია. არ მინდა ხა გატრიალებები იქითკენ რა. შემოდრელი ჩემსკენ. ძალიან საყვარელი ხარ თო. არი, შენს გამოვათენებ, მინდა გითხრა აქ მართლა. იმიტომ რომ კარგი ხარ. ჰაცეგინა ეცადონ და გააკეთონ არაფერი ადამიანებას მე არ დავკარგავ რა. რაც ვარ ეს ვარ ჩემოკარგებო რა. მინდა ერთი გითხრათ. დღეს ვარ აქ, ხვალ არ ვიქნები, მაგრად კი მომენატრებით რა. მინდა გითხრათ მართლა. და მინდა გითხრათ, რომ მადლობელი ვარ ამ პროექტში რო ვარ. მართლა ძალიან მინდოდა, აი მართლა გულით მინდოდა რომ ყოფილიყავი აქ. არც ნანობ 1%-ის კერა. აი არ ნანობ რა და მიხარია რომ აქ ვარ. ამის იმის და მიუხედავად რომ სტრესი ბევრი რამე არის. არ ნანობ რა, ხოლეს რო წავიდე. ბედნიერი გავალ აქედან და რა თქმა უნდა მომენატრებით ყველა აქ რა. თითოული თქვენგანი სტაფი საერთოდ ყველა მომენატრებით რა. აი ეს კამერაც კი მომენატრება უნდა მართლა. ყველა თუნდაც რა. შევა ყველასა კარგად ვერ ვიყო ისე როგორც თანაბრად, ამ თანაბრად ვერ ვიქნები ყველასთან, მაგრამ თითოეული მათგანი მომენატრება, მათი ქცევა, ეს ყველაფერი ხდები, ეს ოთახი, ეს სახლი და ძალიან მივეჩვიე რა ქაურობას რა, ძალიან შემიყვარდა უნდა მართლა. ბოლო პერიოდი სუ ფიქრო, აი რომ გავდივარ პარასკევ დღეს, აი ეხლა ეს ბოლო პერიოდი, აი ალბათ ერთი თვე, სამი კვირა რა, აი ნო ერთი თვე რა, ესე ვთქვათ, რომ ერთი სული მაქვს რომ შემოვიდე რა მართლა. ინდონეზე მაკლდება ეს ყველაფერი, რომ გავდივარ. მანამდე აუ არა და არა გთხო, ოღონდ ეხლა არა. სხვანაირი, აი სხვანაირად გვარ აქ მე ბედნიერი რა. კი, სტრესი ბევრია, მაგრამ მიყვარხართ მართლა. და ესე რა. ეს ვარ რაც ვარ. თქვენი გიორგი დიასამიძე. თქვენი დიასა. კენაცვალე თქვენ. მადლობა რომ მომისმინე მართლა გულით. მინდოდა რომ ეს ყველაფერი მეთქვი შენთვის რა. იმიტომ ეს რეალურად ეგრეა, გულიდან გეუნები ყველაფერს, რასაც მე გვგზნობ, რასაც მე განვიცდი ეხლა რა. აი ამ მართლა.